და ისევ საქართველოს სოფელ ნიქოში შუა ბრინჯაოს ხანის სამარხი აღმოაჩინეს. არქეოლოგების განცხადებით სამარხი სავარაუდოდ ტომის დაწინაურებული წევრის შესაძლოა ბელადის იყოს. ამაზე ის ნივთები მიანიშნებს, რომლებიც სამარხშია. არქეოლოგიურ გათხრებს გორის უნივერსიტეტისა და ეროვნული მუზეუმის თანამშრომელი არქეოლოგი გიორგი მინდიაშვილი ხელმძღვანელობს. ჩვენს რეგიონში გვაქვს აღმოჩენა, რომელსაც ანალოგია გააჩნია და ეს არის ხობელ ქემონიკოში. მიკვლეულ იქნა შუა ბრინჯაოს პერიოდის სამარხის კამერა, სადაც არის ესე იგი ძალიან საინტერესო განლაგება ამ სამარხის. ჩატანებული არის ეტლი ორ ხართან ერთად მიცვალებულისთვის, საინტერესო თიხის ჭურჭელია და მე ვფიქრობ, რომ ეს ერთგვარად შეცვლის ჩვენს აი ამ პრეისტორიას, ამ ხარისას. ეს არის არისტოკრატიის წარმომადგენელი, შეიძლება ბელადის სამარხი, რომელსაც ძალიან დიდი პატივი მიაგეს და როგორც ხის დანახშირებული კონსტრუქციის ნაწილები გვაჩვენებს, უნდა 4 თვალა ურემზე ყოფილიყო დასვენებული. და ის ხარები, რომლებიც არის ჩატანებული და თავის ქალები, რომლებიც კუთხეებში აწყვია ორი ხარისა, გვიჩვენებს, რომ ეს გამზადებული არის აი იმისთვის, რომ იმგზავროს საიქიოში სამოგზაუროთ და ეს ჭურჭელი კიდე, რომელიც აქ არის აღმოჩენილი, დიდი ზომის ჭურჭლები, როგორც ჩანს, მარაგი არის იმ პროდუქტისა, საგზლისა ნაწილი, რომელიც მას ჭირდებოდა.